რა უნდა იცოდეთ ახლა, როდესაც ეს ვიდეო შეგვხვდათ? რა უნდა იცოდეთ ახლა? ნახოთ აბა, რა უნდა იცოდეთ ახლა? უნდა იცოდეთ ის, რომ ახლო მომავალში, ანუ უკვე თქვენ დგებით რაღაც სრულიად ახალ გზაზე, თითქოს რაღაც ისეთი, რასაც აქამდე აკეთებდით, მაგრამ შედეგები დიდად არ ჰქონდა, არ ჰქონდა შედეგები რაღაც კონკრეტულ ბარიერამდე. ზუსტად ის საკითხი გამოიღებს თქვენს რეალობაში ახალ შედეგებს. ამასთან ერთად თქვენ დგებით ცხოვრებისეულად რაღაც სრულიად ახალ გზაზე. დავამატოთ კიდევ არკანები, რა უნდა იცოდეთ ახლა? რა უნდა იცოდეთ ახლა? უნდა იცოდეთ ის, რომ თქვენი ფინანსური მდგომარეობა ახლო მომავალში აუცილებლად გაუმჯობესდება, ან როგორც მინიმუმ დაიწყებს გაუმჯობესებას. განსაკუთრებით ეს აქტუალური არის მათთვის, ვინცაც ჰქონდა ახლო წარსულში ფინანსური ან მატერიალური კრიზისები, იცოდეთ, რომ ყველაფერი აუცილებლად მოგვარდება. ასევე, რა თქმა უნდა, ყველას არ ეხება ეს ინფორმაცია, მაგრამ ბევრი თქვენგანის შემთხვევაში ძალიან დიდი შანსი არის კარიერული თუ ფინანსური ზრდის, როგორიც არის მაგალითად ან დაწინაურება, ან ახალი სამსახური, ან საერთოდ რაღაც ახალი კარიერა. კიდევ დავამატოთ არკანები და ვნახოთ, რა უნდა იცოდეთ ახლა. კიდევ ერთი არკანით, არკანი თასების მეფე. უნდა იცოდეთ ის, რომ თქვენ ხარ ძალიან მშვენიერი, ძალიან ლამაზი ადამიანი არ აქვს მნიშვნელობა არც თქვენს სქესს, არც თქვენს ასაკს, თქვენ იმსახურებთ სიყვარულს, იმსახურებთ ძალიან ბევრ ყურადღებას და ამას სამყარო ძალიან ნათლად დაგანახებთ ახლო მომავალში. გარდა ამისა, უნდა იცოდეთ ის, რომ თქვენში ახლო მომავალში გამოიღვიძებს რაღაც შემოქმედებითი ენერგიები და თუ თქვენ ხართ დაკავებული რაღაც შემოქმედებით საქმით, ანუ რაღაც ხელოვნებით, ხატვა, ძერწვა, სიმღერა, არ აქვს მნიშვნელობა ამას. ახლო მომავალში თქვენ აუცილებლად გექნებათ ამის მუზა, ამის ეგრეთ წოდებული მუღამი და რა თქმა უნდა იგრძნობ ძალიან ბევრ სიყვარულსა და ყურადღებას.